ხო, საქართველოს 13 მუნიციპალიტეტში და 8 თვითმმართველ ქალაქში თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტური გაიმართება. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიის გათვალისწინებით ბათუმელები გამოკითხა. გამოკითხულ რესპონდენტთა უმრავლესობა აცხადებს, რომ ქალაქის მერის არჩევანში მონაწილეობის მიღებას აუცილებლად აპირებენ. ამბობენ, რომ ხვალ მოქალაქეების მიერ მიღებული გადაწყვეტილება ქალაქის მომავალზე მნიშვნელოვან ზეგავლენას მოახდენს. მოქალაქეთა გააქტიურების მიზნით ქვეყანაში სოციალური პროექტი ამოქმედდა. საქართველოში არსებული მსხვილი ბიზნეს კომპანიები ამომრჩევლებს არჩევნებში მონაწილეობის შემდეგ სხვადასხვა სახის ფასდაკლებებს თავაზობენ. არჩევნებზე აუცილებლად წავალ, რადგან ეს არის ყველა ადამიანის მოვალეობა, მოქალაქის. საქართველოს არჩევნებია და უნდა ვირჩიოთ ჩვენი კანდიდატურა. ანუ აპირებთ რა მოლოდინები გაქვთ? მოლოდინები მე რა ვიცი, ალბათ მოვა ხალხი ალბათ და ერთჩევს ვისაც ვინ უნდა იმას აირჩიოს. მოლოდინები ძალიან დიდი მაქვს, იმიტომ რომ ამ მთავრობის იმედი მაქვს ძალიან. იმ მთავრობამ, სააკაშვილის გუნდმა ძალიან გამიცრუა იმედები. აუცილებლად მივარ. მოლოდინები მაქვს ძალიან კარგი, გამარჯვებს ღირსეულს, ღირსეულს მიცემ ხმას. აუცილებლად არჩევნებში მიღებას ვაპირებ. ხვალ რაღაც გაიხსნება საარჩევნო უბანი, ჩემს გაწყვეტილებას დავაფიქსირებ. მოლოდინი ძალიან დიდია. იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირთან უკვე ხელი მოვაწერეთ და შესაბამისად პირველად იქნება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს ოპო ცხოვრებაში, რომ არჩევით აიქნება მერი, არჩეული მერი. ვაპირებ არჩევნებში მონაწილეობას მიღებას. კი, ნამდვილად და გაამართლებს იმედებს. ჯერა, ვისაც მე მივცემ ხმას, გაამართლებს იმედებს. ნამდვილად ვიყავი არჩევნებზე, მივიღე მონაწილეობა, მაგრამ ხვალისთვისაც ვემზადები, უნდა მევიდე, რომ ბათუმის აკეთილდღეოდ გავაკეთო არჩევანი.